სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო, რომელიც 59 სკოლის მოსწავლეებმა გამოსაშვების საღამოსთვის გადაიღეს. დირექტორზე მომზადებული კლიპი Facebook-ში დიდი პოპულარობით სარგებლობს. დირექტორმა და მასწავლებლებმა კლიპის შესახებ კომენტარი არ გააკეთეს, სამაგიეროდ კლიპის იდეის შესახებ მოსწავლეები ღიად საუბრობენ. გამარჯობათ, მე ვარ ქეთი მიშველაძე. მე ბედნიერი ვარ, რომ 59 სკოლაში სწავლა მომიწია ბატონი ტარას ჩავშიშვილის დირექტორობის პერიოდში. 59 სკოლის 12 კლასელები დირექტორს ხოტბას ასხამენ. ორწუთიან კლიპში ყველა ფრაზის შინაარსი მხოლოდ ერთია. 59 სკოლის დირექტორი ტარას შავშიშვილი სანიმუშო დირექტორია. კლიპის ბოლო კადრში მოსწავლებს ხელები აქვთ შეკრული და მუხლებზე დგანან. ბოლოს არის გამოსაშვების საღამოსთვის მომზადებული კლიპი, სოციალურ ქსელებში საყოველთაო განჯის საგანი გახდა. ბოლოზარისთვის იყო, საერთოდ იყო ბოლოზარისთვის ეს გადაღებული, მაგრამ Facebook-ზე ვარ დავდეთ, უბრალოდ ისეთი ამბავი ატყდა, რომ ჩვენ თვითონაც არ მოველოდით ამას და შეარა, მე მგონი ყველამ აბსოლუტურად და ამიტომ ანუ არ მოველოდით საერთოდ, უბრალოდ გადავიღეთ ბოლოზარისთვის. ყოჩახან ბავშვებს უძლიერესია, კარგი ბავშვები ხართ. ასეთი კომენტარები მოხვა კლიპს Facebook-ში. იდეის ავტორები ამბობენ, რომ მათი მთავარი მიზანი იყო გამოეხატათ პროტესტი იმ ყველაფრის მიმართ, რაც სკოლაში ხდებოდა. დირექტორმა კლიპს კლასის გამოსაშვებ საღამოზე უყურა. არც დიდად აღფრთოვანება არ მოყოლია დირექტორის მხრიდან და არც გაბრაზება, ანუ ძალიან ჩვეულებრივად და ადამიანურად მიიღო, რამაც ძალიან გაგვაკვირვა და გაგვიხარდა, რომ ძალიან ჩვეულებრივად მიიღო. 59 სკოლის გარშემო პირველად ხმაური მაშინა ტყდა, როცა დირექტორმა მე-11 კლასელი მოსწავლე სკოლიდან გარიცხა. გარიცხვის მიზეზად მაშინ სკოლის შინაგანაწესის დარღვევა დასახელდა. დღეს მე-12 კლასელები დირექტორის მიერ დაწესებული შეზღუდვების შედეგებზე საუბრობენ. მთელი კლასი მოვდივართ 12 წელი ერთად და ეს ბოლო წელი მოხდა ისე, რომ დავიშალეთ ბოლო სემესტრში ამ დირექტორის გამო, იყო სხვადასხვა მიზეზები და იმდენად აი ძალიან გვინდა და გამოგვეხატა ეს და გვეთქვა ყველასთვის. გამარჯობათ, მე ვარ მარია თავართიხელაძე და ბედნიერი ვარ, რომ ამ სკოლაში ძალიან დაცულად გვსნობ თავს. Facebook-ში კლიპის ირგვლივ პოლიტიკური კომენტარებიც გაკეთდა, თუმცა მოსწავლეების განმარტებით კლიპი პოლიტიკისგან შორს არის.